გაცნობთ. გამოშვებას ვიწყებთ ქუთაისით, რა ხდებოდა უმცირესობასთან და უმრავლესობასთან მინისტრობის კანდიდატების შეხვედრაზე. საპარლამენტო უმცირესობასთან შეხვედრა 2 საათს გაგრძელდა და კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. კითხვებიც და პასუხებიც საბოლოოდ ურთიერთბრალდებებით სრულდებოდა. პრემიერს კითხვები არ მოეწონა, დეპუტატებს პასუხები. კახა კალაძეს ერთ-ერთ კანონიერ ქურთთან გადაღებული ფოტოც გაუხსენეს, რაც საბოლოოდ გოგა ხაჩიძესთან სელფის გადაღებით დასრულდა. თორნიკე ხურციძეს ვრთავთ პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. თორნიკე, გისმენთ. Сур რამდენიმე წუთის წინ დასრულდა საპარლამენტო უმრავლესობასთან შეხვედრა განახლებული მინისტრთა კაბინეტის, თუმცა ვიდრე მომავალი მინისტრები უმრავლესობის დეპუტატებს შეხვდებოდნენ, მანამდე ისინი ნაციონალურ მოძრაობას შეხვდნენ, რა კითხვებზე მოუწიათ პასუხის გაცემა მომავალ მინისტრებს, ნახეთ ვრცლად ჩვენ სიუჟეტში. Самтавро программа, რომელსაც მე დღეს წარმოგვიდგენთ, ეს არ არის ერთი რომელიმე პოლიტიკური ძალის კუთვნილება, ეს პროგრამა ჩვენი ქვეყნის მომავლის განვითარების გეგმა. უმცირესობასთან შეხვედრა პრემიერის მიმართვით გაიხსნა. ირაკლი ღარიბაშვილმა ნაციონალური მოძრაობის წევრებს სამოქმედო გეგმა გააცნო და იმ პრიორიტეტებზე ესაუბრა, რომლის განხორციელებასაც მთავრობა გეგმავს. კარგი, მთავრობა გააგრძელებს მუშაობას უმუშევრობის და სიგარების დაძლევაზე. მოქალაქეებისთვის შექმნას კეთილდღეობა გრძელდება. ცრული და საშუალო ბიზნესის და სოფლის მეურნეობის უპრეცედენტო განვითარება. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა. ყველაზე მეტი კითხვა დეპუტატებს შინაგან საქმეთა მინისტრობის კანდიდატთან ჰქონდათ. რა მოხდა? სად არის საქართველოს დეპორტირებული კანონიერი ქურდი? ის ბრალდებები, რომ რაღაც ქურდები შემოყავთ და ქურდები არიან საქართველოში და მათ ხელს უწყობენ, ეს გამორიცხული არის. ჩემ უწყებაში არ არის ინფორმაცია, ვიღაც პიროვნება შემოვიდა და დაიკარგა რაღაც. მე კონკრეტულად გითხეთ, კანონიერი ქურდის დეპორტაცია მოხდა საქართველოში, რამე ინფორმაციას ხوارფლობთ, როგორ გააპარეთ, ან ვინ გააპარა კანონიერი ქურდი, ვინ უფარველა? ან აქ ხო არ არის მართლაც? თქვენ კონკრეტული პასუხი არ აქვს? მე რიგებში არ ვიცი. ბანო გო, კარგიდოდა მე თქვა, მაგრამ დეპორტაციას და ექსტრადიციას ვერ არჩევთ ერთმანეთისგან. არც ერთი ექსტრადიციის მოთხოვნა არ გაგზავნილა უკრაინაში, არც წელს, არც ჩარშან და არც 2012 წლის 1 ოქტომბრიდან. მარტო იმენაზე არ არის საქმე. აი პირდაპირ გეუბნები, 9 ადამიანი ექსტრადირებულები ან დეპორტირებულები საქართველოში და თქვენ კიდე გითხრათ, რომ ესენ ყველანი პარაშუტით გადახდნენ სადღაც გზაში. ბატონო გივი, თქვენ ქურდი ხართ? მადლობთ. კარგად ერკვევით ქურდულ სამყაროში. კანონიერ ქურდებთან კავშირში დაადანაშაულა დღეს უმცირესობამ კახი კალაძე. ჩიორა თაქთაქიშვილმა ვიცე-პრემიერს ერთ-ერთ კანონიერ ქურდთან გადაღებული ფოტოც შეახსენა. ამ სურათზე, ბატონო ირაკლი, ხომ რა მოიცნობთ კახი კალაძეს, რომელიც არის ქურდთან, ქურდულ ავტორიტეტთან და კანონიერ ჩარჩოში მოქცეულ ქურდთან, ტაივანჩიკასთან? წარმატებული სპორტსმენი ვიყავი. როდესაც ადამიანი მოდის და ფოტოს გადაღებას გთხოვს, ცოტა უხერხულია დაუსვა თუ რა საქმიანობით არის ის დაკავებული, ხო? ალბათ გოგას ნატროვდა ავტოგრაფს, ფოტოს, მაგრამ გოგას რო დასრულდება, ეს არ არის. ფოტოს გადავიღოთ ერთად, არ იქნება პრობლემა სელფიც თუ გინდა. მეტი ასეთი ფაქტი ხდებოდა ყოველ ხდომაზე საპირისპირო სამტკიცებდა კახი კალაძე. ვიცე-პრემიერმა გივი თარგამაძეს სთხოვა განემარტა, რა ურთიერთობა აქვს კანონიერ ქურთ ბეგლარ ხარაძესთან. მე მაინტერესებს პიროვნება ბეგლარ ხარაძე. ეს არის კანონიერი ქურდი, რომელიც არის ფაქტიურად ბატონი გივი თარგამაძის ოჯახის წევრი. რა მოიხსნა ესე იგი ამოცანა, თუ საიდან აქვს ბატონ გივის ასეთი ღრმაცოდნა? კი ბატონო, კიდევ ერთხელ კანონიერი ქურდი. კიდევ ერთხელ გთავაზობთ მაშინ გაცვლას, ბატონმა კალაძემ გვიპასუხოს 9 ქურდიან სიაზე და ბატონი თარგამაძე გიპასუხებთ 1 ქურდიან სიაზე. ირმა ნადირეშვილი დაინტერესდა, რატომ არ მოხდა გახმაურებული საქმეების გამოძიება. ასევე ჯიჰადის ვიდეო ბიჩო ყუტაევის ვერსია თქვენს კი იმდენად არასერიოზულად გეჩვენებთ, რომ მისი დედაც კი არ დაგეკითხავთ და არც ეძებთ არსად. ჰაკიმ ფაშას ვიდეოები, ვინ მოიპარა გამოძიებიდან ეს მასალები და ვინ ატვირთა კორტავას საქმე. მე ავტორი ეგ არის ისეთ ხაბდნოინო. თქვენ მადლობთ, რომ დამიდასტურეთ ამის მერე ჰაკიმ ფაშას, რომ გიწოდებთ, ალბათ უმრავლესობა აღარ გააპროტესტებს. ну ძალიან საინტერესო სახელი თქვენთვის მოგხებული, მაგრამ საერთოდ რომ ისე არ მოხვიდოდით ჩემთან. გალბატონო ირინა, აქ უმეტესობა აქ რაც ჩამოთვალეთ, რაც მოხდა, მომენიშნა, არ შედის ჩემი სამინისტროს კომპეტენციაში, მე არ ვიცი. შეხვედრა ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ბიუჯეტის გარღვევასა და გაცემულ პრემიებზე კამათით გაგრძელდა. გაიხსენოდა პრემიები 20000, 30, 40000 ლარის ოდენობით, რაც მე ვფიქრობ, რომ აი არის საბიუჯეტო სახსების უკანონო ხარჯვა. ყოფილი კონტროლის პალატის ხელმძღვანელი ბრძანდებით და მაინტერესებს, ოდესმე მაინც თუ დაინტერესებულ ხართ, რატო იღებდნენ მინისტრები
Тундаца и конкретула дерти министри, ат тфеши асормузда чуйтмети атас лас хелпасда премия сэртат. Аруйци садаури математика гок, маграм инда гид храта каги меворот. Премия бис моцулоба шемцирэбулия тертмети миллион эксаси атаси лари. Сахансба бюджети сашему саунацмши гайруа эксаси миллиони лари, та ахлоубит сотаметит. Сахарджонацмши гайруа шуидас миллион лазе метит, бюджетис дефицити кайзарда 8%-амде. Эс арико сабюджето кризиси, эс ико ყველა აბსოლუტურად ყველა ვალდებულება იქნა გასტუმრებული. Ამიტომ ვარდნაზე ვერ დაგეთანხმებით, იყო ზრდის შენელება, თუმცა იყო აბსოლუტურ მაჩვენებელში რეალური ზრდა 3.2%. უმცირესობა შენიშნები თავდაცვის მინისტრთანაც ჰქონდა. ჩვენი დელტა შეწყვეტა თუ არა მთლიანად სამხედრო დანიშნულების პროდუქციის წარმოება. თავარია სერიული წარმოებაზე მოახერხოს დელტამ გადასვლა და როგორც ეს მოხდება და ტესტირებას გაევლი შერეგულ ძალებში ჩვენ ბუნებრივია დავიწყებთ სწორედ ქართული წარმოების იმ გატესტილი ასე ვთქვათ შესაძლებლობების შეარაღებაში აღებას. გოგა ხაჩიძე დაინტერესდა რა პოზიცია ჰქონდა კულტურის მინისტრობის კანდიდატს დედაქალაქის ყოფილი მერის გიგი უგულავას დაკავებასთან დაკავშირებით. ამგვარ ფაქტებს პოზიტივი არ მოაქვს, თუმცა ვიზიარებ იმ პათოსს, რომ არავინ არ დგას კანონზე მაღლა. ნაციონალური მოძრაობის წევრების შეხვედრა მთავრობის გუნდთან 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. შეხვედრით პრემიერი უკმაყოფილო დარჩა და უმცირესობა არაკომპეტენტურობაში დაადანაშაულა. Არც ერთი შეკითხვა არ დაგისვამთ? Ан конструкციული ან რაღაც რეალურ ფაქტებზე გამყარებული. თქვენ მეგობრებო, კიდე ერთხელ დაადასტურეთ, რომ თქვენი მთავარი ამოცანა, თქვენი მთავარი ინტერესი ყოველთვის იდგა და იდგება ყოველთვის სახელმწიფოს ინტერესებზე მაღლა. Რამდენიმე წუთის წინ ჟურნალისტებთან პირველი კომენტარი გააკეთა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა. დღევანდელი დღე შეაჯამა, მან პარლამენტს მადლობა გადაუხადა და საპარლამენტო უმცირესობის გამოსვლებს კი არაკონსტრუქციული უწოდა. Საქართველოს პარლამენტში არ არსებობს კონსტრუქციული ოპოზიცია. Ჩვენ მიუხედავთ იმისა, რომ იმ აბსურდულ, ასე ვთქვათ, კითხვებზე და მართლაც სულეთ გაუგონარ დაუსაბუთებულ შეკითხვებზე მოგვიწია პასუხების გაცემა, ჩვენ გრძნობთ იმ პასუხებს, რომელიც ჩვენ ვიკისრეთ და რომელიც ავიღეთ საკუთარი ამორჩეული საკუთარი ქვეყნის წინაშე. Და მე პატივისცემ საქართველოს პარლამენტს, როგორც სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვან ინსტიტუტს, და პატივისცემ მე საქართველოს პარლამენტის დეპუტატებს და როგორც ასეთი ძალიან სამწუხაროა ჩემთვის, რომ ის საუბარი, რაც შედგა ჩვენ შორის, ძალიან არაკონსტრუქციული მათი მხრიდან და ეს იყო მათი ასე ვთქვათ მცდელობა, რომ მომხდარიყო პროვოცირება და ასე ვთქვათ არაკონსტრუქციულ ფარგლებში გადასულიყავთ ჩვენ. Мне мгони კიდევ ერთხელ საქართველოს მოსახლეობა დარწმუნდა თუ რა ძალასთან გვაქვს საქმე. Რამდენ და არაკონსტრუქციულ, არაჯანსაღი ადამიანებისგან დაკომპლექტებულ პოლიტიკურ ძალასთან. Მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ დღეს ქვეყანაში ხორციელდება ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები ჩვენი მთავრობის. ასე ვთქვათ, წევრები არიან ჩართულები და აბსოლუტურად მოტივირებულები მთავრობის განახლება. Эмсахურება იმას, რომ კიდევ უფრო ეფექტურად ვემსახუროთ ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას. Როგორც უკვე გითხარით, ცოტა ხნის წინ დასრულდა მთავრობის განახლებული შემადგენლობის შეხვედრა საპარლამენტო უმრავლესობასთან. დღეს მართველი გუნდის დეპუტატები რამდენიმე საკითხით დაინტერესდნენ. ზაქარია ქუცნაშვილმა სოფლის მოსავლის დაზღვევის არარსებობაზე გაამახვილა ყურადღება. დეპუტატმა ასევე ელექტრონული ტენდერების შესახებაც ისაუბრა და ელექტრონული ტენდერების უფუნქციობაზე მიუთითა. ირაკლი ღარიბაშვილმა დეპუტატის გამოსვლის შემდეგ უკვე შესაბამის უწყების министрებს დაავალა აგნიშული პრობლემების მოგვარება. გია ჟორჟოლიანმა კი მინისტრთა კაბინეტს მიმართა, რომ უწყების მიერ განსახორციელებელ პროექტებში საპარლამენტო უმრავლესობა მაქსიმალურად იყოს ჩართული. სამინისტროში სოფლის მეურნეობის სფეროში ჩემი სადის შესამუშავებელია სოფლის მოსავლის დაზღვევის პროგრამა. თორემ ეხლა არ არსებობს სოფლის მოსავლის დაზღვევის პროგრამა, იყო მცდელობა რომ შეგვემუშავებია, მაგრამ ბოლომდეა ეს საქმე მისაყვანი, იმიტომ რომ სტიქია გვიტევს ხარომერ რაიონში და მოსახლეობას უნდა გურდებათ სოფლის მოსავალი. სახელმწიფო შეხედვების გამამდებლობაში პატრი ეკლი მინდა გითხრა რომ პრობლემებია სერიოზული, ეს ელექტრონული ტენდერები არის მაპატიე და ხშირ შემთხვევაში აფერისტების გამარჯვების მიზეზი. და მე ჩვენ ამის გამო ვიდიო
ვართ მეორე წრეზე შეფცხედული ორგანიზაციები და იკარგება დრო ვარდება ეფექტურობა და მოსახლეობაში არის განცდა ამასთან დაკავშირებში. სახელმწიფო შეხედების კანონზე პრაქტიკულად დავასრულეთ მუშაობა. ეკონომიკის სამინისტრო, ეკონომიკური საბჭო და ყველა შესაბამის უწყება არის ჩართული ამ საკითხის დარეგულირების მიზნით და უახლოეს ალბათ სექტემბრისთვის წარმოგიდგენთ განახლებულ ვარიანტს. მე მინდა მოგმართოთ ასეთ წინადადებით მთავრობასაც, თქვენ პირადად და მთავრობის წევრებსაც, რომ ეს სტრატეგიები უმრავლესობასთან ერთად იყოს გახედული. არა აი ასეთ რეჟიმში, არამედ შესაბამის მიმართ. სამუშაო რეჟიმში, ბატონო. დიახ, სამუშაო რეჟიმში, სადაც მოხდება ამ კორექტირება შესაბამისად, ჩვენს მიერ ამის გაზიარება, ამ სტრატეგიებზე პასუხისმგებლობის აღება, სამოქმედო გეგმების შესაბამისი საკანონმდებლო პროგრამის და პრაქტიკაში განხორციელების პროგრამის ერთობლივად ჩამოყალიბება. მთავრობის ახალშემადგენლობას დეპუტატებთან დობა უკვე ხვალდანიშვილი რიგგარეშე სხდომაზე უნდა გამოუცხადონ. მთავრობის დასამტკიცებლად კი მინიმუმ 76 დეპუტატის მხარდაჭერაა საჭირო. მადლობა თორნიკე, თორნიკე ხურციძე საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში.